გამარჯობა ჩებო მეგობრებო დღეს მე გიჩვენებ თუ როგორ ვითამაშოთ Minecraft-ში 15 წუთში ავაშენებთ ლამაზ სახლს მე და ჩემი მეგობარი დავით გულიაშვილი მიესალმე გამარჯობათ ბატონო და ქაბოტონებო გამარჯობათ მე მქვია ლუკა დოღალაძე და დავიწყოთ აი და მე მქვია დავით გულიაშვილი კაი მეგობრებო აი როგორ ჩამხედავ მოდი ხეები მეგობრებო დიდხანს რო არ მოგვინდეს მოდი და აუზე და ნუ გონიათ ახლა რო ჩვენ ვიჩეთერებთ და პაუზებ და რამოდენიმე სტაკს რომ გავაკეთებთ მეგობრებო და გებრუნდები და ბრუნდით ჩემო მეგობრებო როგორც ჩანს სტაკი და 60 ავიღეთ ხე 56 ავიღეთ ხა და 17 რკინას ავიღეთ მეგობრებო და მოდი გადავამუშავოთ ხეები. აი ასე, კიდევ გადავამუშავოთ. აი ასე. ძალიან ბევრი ხეები აქვს, მეგობრებო. ახლა მოდი crafting table-ი შევქმნათ. კარგი. Crafting table-ი შევქმნათ. ჯოხებიც დაგვჭირდება საკმაოდ, მეგობრებო. აი ასე. 16 ჯოხი. თქვენ გაგვიჭა და თქვენი ნაჯახი და ანუ რო არ გეგონოთ რომ ვიჩეთერებთ რა აი მაგიტომ ანუ არ გეგონოთ მართლა მეგობრებო ჩვენ არ ჩეთერობთ საერთოდ მე აი ამის შემდეგ ჩემო მეგობრებო ხო ანუ აღარ დავაპაუზებთ ვიდეოებს რომ არ გეგონოთ თქვენ ჩემო მეგობრებო რომ ვიჩეთერებთ კარგით ამიტომ არ უნდა ციტელი ტანსაც მე რო უნდა ციტელი როგორ ციტელი მაგრამ ჭირდება რომ ძროხები მოვა. აი მეგობრებო, მას გავტინე. აი მეგობრებო. მოდით მეგობრებო, ჩვენ დავაპაუზებთ. მაგრამ არ ვიჩეტერებ, უბრალოდ უბრალოდ სახლი უნდა ავაშენო ჩვენ მეგობრებო. მაგრამ ნუ გონიათ რომ შეხედები. თორემ უბრალოდ 15 წუთი მაქვს. ხო მეგობრებო, ჩემ მეგობარი დადის კარატეზე და აგვიანდება ხოლმე რა. მე კიდე ფეხბურთზე დაჭირდება სიარული. უბრალოდ კალათბურთზე დავიარ მე. მეც კალათბურთზე დავიარ. აუ, რაოქენი ახლა. აუ ესენი ბიჭოს და გვაუწყდა. ბარი გავაქვს გასაკეთებელი. მოდი. მოდი ახლა დავაპაუზოთ რა. კარგი მეგობრებო, ჩვენ ავაშენებთ სახლს, მოთხრით მიწას და დაგიგდები ჩემო ერთგული მაყურებლებო. აი, დაბრუნდებით სადღაც სამწუთში. მეგობრებო, ხარვეზი იყო და ვერაფერი ვეღარ გავაკეთეთ, ამიტომ მოგვიწესთ რომ თქვენ თან ერთად მიჩვალოთ ასე. არა, არა, მეტოქე კოტს. იმიტომ რომ თავს ავარტყავთ. სამზე რო გადავხურავთ, თავს ავარტყავთ. გულშენი 4-ზე და 3 იყოს ჰაერში. რო ერთი თუ ახტები. ჩემი მეგობარის ისინი გამოიწერთ მეგობრებო, გთხოვთ. ისიც ძალიან კარგია. ის იყო სადღაც 4 წელიწადის იყო ის როცა იყო ამერიკაში. და ცოტა ამერიკულად ლაპარაკობდა. გამოიწერეთ მისი არხები, ასევე დალაიქეთ და რა ვიცი ჩემო მეგობრებო. ხო და თუ არითით ჩემი ჩანელის სახელი არის LOL MAN. ანუ LOL MAN-ი რა, ანუ LOL ხოც მეგობრებო. რაც არის და MAN ინგლისურად ის არის, რა ქვია, კაცი. და მე ინგლისურად ლაპარაკობ. თუ ინგლისურად ლაპარაკობს მეგობრებო, არ შეგიშალოთ. ნუ გეშინიათ. მას უკეთია სათვალეები. ქვია დავითი გულიაშ. და რა ვიცი, მოდი დავიწყოთ. ახლა დაცვა ახლა crafting table-ს გავაკეთე ხო? მოგვაქვს. ხო და მეკავითი დავდოთ. ახლა მეგობრებო ჩვენ გავაკეთოთ ბარი, როგორც ქვის. რა შეხაჭი ქვის. მე იყოს ნიჩა. თუ არა დასო მეგობრებო, რაც შეეხება საკვებს,
მაგას გავაკეთებთ თქვენთან ერთად, რომ აი შეიძლება ვიცვალოთ, მაგრამ აი შემდეგ ეპიზოდებში, ჩემო მეგობრებო, აი შეიძლება გამოქვაბულებში ვიაროთ და იმედებს ასაღებად. გეომაინერს მე ძალიან ვალეშკობ, აი უყურეთ მის პირველ ეპიზოდს. მან 13 დაიმონდი აიღო პირველივე ეპიზოდში, ხომ მართალია? და რკინები საკმაოდ ბლომად აიღო ჩვენმა გეომაინერმა. ნიკათიეჯის როგორც მახსოვს, მხოლოდ ერთი ვიდეო ვიცი, იმიტომ რომ ნიკათიეჯი მარტო გადაიღო ერთი ვიდეო, თუ ორი, ხო, ორი გადაიღო მეგობრებო, რაც მე ვიცი. და რავი, ახლა მოვთხრიანე, ხო, დაასაბსკრაიბეთ ჩვენი ვიდეოები და დალაიკეთ ჩანელები. არ დაგავიწყდეთ თუჩას ჩანელი და რავი, მოდი მიხედოთ ისე საქმეს. და თუ მოგწყინდებათ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ბევრი აღარ მოვიაბარებთ ამ პროცესს, მიმუშავოთ, თუ მოგწყინდებათ, თუნდაც სიმღერები ავაჩქარებთ. მოდი დავითმა კარგი ასე მოგვაწოდა და სიმღერები ჩავთვით რა, აი 1-2 წუთში გავაკეთებ სიმღერებს. ეხლა მე უნდა ჩავთვა ერთი კარგი სიმღერა, რასაც ხია ინგლისური სიმღერა თუ ქართული? ქართული ჩავთვით, მოდი რა, ხალხი და ხალხი და აი მეგობრებო, ბარიტოთ ხრი მე. მოიცადე კაცო, ასე რატო წვალო? მოდი გავაკეთე ნაჯახი. ხო, კარგი ასეა. და მეგობრებო, გააგზავნებ ჩემი მეგობარი. აი მიდი ბიჭო, ესე გამოავსე. და ესენი ანუ ძალიან მაგალითს ვერა, მაგრამ ერთი დონისები ვარ. შემდეგ შეიძლება გადავიღოთ ადოფაითი, ტრიმფაქტი, ვიმოვები, მე მგონი ესენი იცით, ხო? გამიწევთ კომენტარებში რა გადავიღოთ ხოლმე დღეობით. ანუ თან დღეს შეგვიძლია გადავიღოთ მეგობრებო ის, რა ქვია, კაცო, 15 წუთი შეგვიძლია რომ გადავიღოთ, აი უკვე ჩემ მეგობრებო როგორც ხედავთ მარცხენა ქვევით კუთხეში უკვე არის 8 წუთი გასული. და ახლა ჩართოთ მუსიკა და გააგზავნებთ ისევ თამაშს. ჰამდება. ახლა მეგობრებო, გავერთეთ ხო, ვიცი, ეს მოგწერთ კომპიუტერებში და ახლა მეგობრებო, ჩვენ გავაკეთებთ ჭერს და მოდი გავაგზავნოთ ის ეს სიმღერა. ოღონდ ერთი რაღაცის კითხვა მინდა. მეგობრებო, ის ხო, თუ მე ჩემო მეგობრებო, რომ მართლაც რომ არ ჩაგვეთვალოს მე და ჩემ მეგობარს ჩეთერობა, ჩვენ საჭმელს ზომბებს გამოქვაბულებში ჩავალთ, ისე რომ აი ვიჩეთეროთ და ნუ გეგონებათ რომ ვიჩეთეროთ. გავაგზავნოთ სიმღერა და აშენებ. We took on our own baby.
მოგცე, მაგრამ არ თუდად არ ეგნოთ ჩვენ თუ ვერ დღეს მეგობრებო, თუ ვერ მოასწარით, თუ მოასწარით ე ვიდეოში მთელი სახით აღშენება, მე კი არ და დამთავრება, ჩვენ კამერის გარეშე გავაკეთებთ ამას. Ახლა მეგობრებო, მე გავაკეთე. ესე არის წერა. ახლა მეგობრებო, მე ვაი მე დედა შენ ეს არ ჩატერა. თამაშოთ როგორც წეღან გითხარით ჩადუფაიჩი. ჩადუფაიჩი ანუ ზოგიერთ მა ადამიანმა იცით რა ვიცი, ზოგმა შეიძლება იცოდეთ, ზოგმა შეიძლება არ იცოდეთ. ამიტომ რავი. ოუ, კარგად იძლევიან ეს ხოჭები. შემდეგში ჩემო მეგობრებო, სულ მაინკრაფტ არ უქნებით გადაკარგულები და გადავიღებთ ასევე ჩემო მეგობრებო ჩადუფაიჩ, ხო მეგობარო? ჩადუფაიჩ ასე რომ რავი, მოდი ღორები მოკლათ. და გოჭები. და რავი. აი უკვე ბლუმად გვაქვს საჭმელი. ხო, მაგრამ მეტი გვჭირდება. ხო, კი, გამოქვაბულში რამე ისე რომ მაგას მე ნემიხდით. რავი, მეგობრებო, მოდი გავაკეთოთ სიმღერა ჩართოთ ისე. არა, იყოს. ჩვენ თუ ლაპარაკობთ. ჩვენ ტელეფონი მიიღება. მოსაწყენი იქნება, მეგობრებო, ვიცით, მაგრამ რავი, ისე გავაკეთეთ, რომ არ იწყინოთ. და აი კრიპერი მეგობრებო. ყველა საშიში რაღაც. ისე ყველა საშიში არის. ყველა საშიში სკელეტონი. სკელეტონი უხშენი აფეთქდა. მოდი ახლა შეგვიძლია. ვაუ. შეგვიძლია შევჭამოთ ახლა ჩემო მეგობრებო. არა, არა, ჯერ უნდა შევყავ. ვაიცადე, ერთი ხორცი ორი შევჭამოთ, რომ ძალიან არ მოკვდეთ. ძალიან არ მოკვდეთ. კი არა და რომ არ იმოსკნათ. და რავი მეგობრებო, გვეყოფა დღეისათვის, კი არა და გვეყოფა საჭმელი. ახლა რამოდენიმე ხე ასე ავიღოთ რომ აღარ გჭირდება. მოიცადე ბიჭო, ხე აგჭირდება, მაგრამ გვინდა რომ ის გავაკეთოთ რა. ქოალი, ოღონდ შემწვარი, დამწვარი, იმიტომ რომ ჩემო მეგობრო ახლა არ არის იმის დრო რომ ჩავიდეთ გამოქვაბულში და ვიპოვოთ აი მოდები და ხო ვიცი ახლა რასაც დაწერთ იმაში კომენტარებში მეგობრებო, მაგრამ რა ვიცი, დავხნათ, აბა არ გვაქვს ახლა ეგეთი ჩასვალება და რავი. აი ახლა მივალთ. ვაი მე მეგობრებო, სულ სადღაც 1 წუთი დაგვრჩა და ახლა უნდა მოასწროთ ჩემო მეგობრებო, გაკეთება ყველაფრის. აი ხო და თუ როგორც წეღან თქვი, თუ ვერ მოასწრეთ რა ამ რაღაცების დამთავრება კამერით, კამერის გარშე გავაკეთე. ანუ ჩვენ სახები ვიცით რომ არ ჩანს მეგობრებო, ანუ ძალიან ბევრი ვიწვალეთ ამ ვიჩალიჩეთ ვიწვალეთ, მაგრამ ჩემო მეგობრებო, კამერით ვერ გავაკეთეთ. სამწუხაროდ ბოდიში. შეიძლება შემდეგში ვიხმართ კამერა, იმიტომ რომ მე მე კამერას ჩემთვის ადრე ვხმაროდი. ხო, ვიროდი გავაკეთე. ხო, მეგობრებო, ჩვენი მეგობარი მართალია. ხო, ახლა ნახე რა ცოტა დრო გვაქვს. მოიცადე, მოიცადე. არა, არ დაგავიწყდეთ ჩემო მეგობრებო. და subscribe-ით, და like-ით, და რა ვიცი. და subscribe-ით, და like-ით, და ხვამდის.